რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო იმედის. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ ალბათ გაგიკვირდათ, როდესაც მე ხსნიამ გადაცემას, ვაანონსებს, ასე ვთქვათ, მის დაწყებას. ეს ჩვენი საყვარელი დაფნას პრეროგატივაა ხოლმე, მაგრამ დღეს მძიმე დღეა, მორიგი მძიმე დღეა ჩემ ცხოვრებაში, ვინაიდან კვლავ მარტო მიწევს ჩვენი გადაცემის აკრძალული ხილის დაყვანა ეთერში, იმის გამო, რომ დაფნა ოჯახური მდგომარეობის გამო ვერ ესწრება დღევანდელ გადაცემას, მაგრამ აუცილებლად იქნება მომავალ გადაცემაზე და იმისი იმედი, რომ დაფნა იქნება კვლავ ჩვენთან და გაგვახარებს თავისი განუმეორებელი ხმით და პროფესიონალიზმით, რა თქმა უნდა, დღეს მე მაიმედებს და მხნეობასაც მატებს იმისათვის, რომ დღესაც ჯეროვნად დავიყვანო გადაცემა. მაშასე ჩვენ ეთერში ვართ, გადაცემა აკრძალული ხილი, პროექტი, რომელიც უკვე 3 წელიწადზე მეტია რადიო იმედში არის და საკმაოდ მაღალ რეიტინგულიც არის და მიამაყება ეს, მიხარია ძალიან, რომ ვაკეთებთ სასიკეთო საქმეს. ჩვენ დღეს ეთერში შევედით და გვექნება 2 საათიანი გადაცემა, რომლის სტრუქტურა თქვენთვის კარგად ნაცნობია, ძვირფასო მეგობრებო და რადიო მსმენელებო, ვინც უსმენთ ჩვენ გადაცემას დიდი ხანია უკვე, ან არც თუ ისე დიდი ხანია, კარგად იცით, რომ ტრადიციულია ჩვენი სტრუქტურა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს მარტო მიმყავს მე გადაცემა, მაინც ძველებური სტრუქტურით იქნება. პირველი ნახევარი იქნება თემა, რომელსაც მე წარმოგინგეთ, მეორეში კი უპასუხებ თქვენ შეკითხვებს, ნებისმიერ შეკითხვებს. თემა მე ჯერ არ დამიონონსებია, მაგრამ კი არა თავიც არ წარმოგიდგინეთ ჯერ, მაგრამ წარმოგიდგენთ თავს აუცილებლად, თემასაც დავაანონსებ, მაგრამ მე მინდა მანამდე დავზდინო მხოლოდ ერთი რამ, ხაზი გაუსვა იმას, რომ მიუხედავად იმისა, ესე იგი იმის და მიუხედავად რა თემაზე გვექნება ჩვენ საუბარი, კითხვები შეგიძლიათ დასვათ ძვირფასო მეგობრებო ნებისმიერ თემაზე, რომელიც დაკავშირებული არის, რა თქმა უნდა, სქესობრივ ცხოვრებასთან, ანუ სექსთან. ჩვენი გადაცემა ცხოვესეა სექსზე, თუმცა არამხოლოდაც შეგიძლიათ დასვათ კითხვა, რა თქმა უნდა, ვინ აგიგძალავთ მაგას. მაგრამ ყოველ შემთხვევაში, რაც შეეხება სქესობრივ ცხოვრებას, ნებისმიერ კითხვაზე მზად ვარ მე უპასუხო. დღეს მე მივიღებ თქვენ შეკითხვებს და მევე გიპასუხებთ რა. დღეს ერთი მსახიობის თეატრია, მაგრამ არაუშავს, ესეც საჭიროა. გამოწვევა უნდა მივიღოთ ხოლმე და ამ გამოწვევაზე ჯეროვანი პასუხი გავცეთ. მამაკაცები ვართ და იმიტომ. ახლა კი წარმოგიდგენთ თავს დღევანდელი გადაცემის წამყვანი და ყველა სხვა გადაცემების თანაწამყვანი დაფნასთან ერთად ზურაბ მარშანია. მე ვარ. მადლობთ ნინო, მადლობთ. მე ჩვენ ოპერატორს გადაუხადე მადლობა ამ აპლოდისმენტებისათვის, მაგრამ ალბათ ვიღაცები შემოერთდებოდა ხოლმე რა, შემოერთდება ისედაც. მე ვარ მედიცინის აკადემიური დოქტორი, პროფესორი ვარ უნივერსიტეტის და ამავე დროს ვარ საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი და რა თქმა უნდა, მთავარი ჩემი წოდება, რომელიც ყველაზე უფრო ვამაყობ, ეს არის ექიმი. მე ექიმი ვარ უკვე დიდი ხანია, უკვე რამოდენიმე ათეული წელია ექიმი სექსოლოგი. ექიმი სექსოლოგი რო ვარ, ამითი უფრო მეტად ვამაყობ. 30 წელი შემისრულდება მალე, რაც ამ პროფესიას დავეუფლე და ვცდილობ შეძლების დაგვარად დავეხმარო ადამიანებს. ბაშასე, ეხლა მოვიდა დრო დავაანონსო ჩვენი გადაცემის თემა, თუმცა მანამდე, რა თქმა უნდა, უნდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომელიც არის აუცილებელი და რომელიც გვაძლევს ჩვენ საშუალებას, კომუნიკაციის საშუალებას და კომუნიკაციის გარეშე ნამდვილად შეუძლებელია, რომ იყოს ის მიზანი მიღწეული, რა მიზანიც ჩვენ გადაცემას აქვს, ხო? ეს მიზანი არის ინტერაქტიული ტიპი გადაცემისა და ეს ინტერაქტივი ჯეროვანი კომუნიკაციით მიიღწევა. მე
მოხარული ვარ, აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ეს კომუნიკაცია კარგად არის შემდგარი და მნიშვნელოვანწილად ეს ჩვენი რადიო კომპანიის მიერ უზრუნველყოფილი აი ამ კომუნიკაციური რესურსებით არის. მაშასადამე დღეს თქვენ განკარგულებაში არის ჩვენი ტელეფონები, ძვირფასო რადიო მსმენელებო. მე გთხოვთ მოგიწოდებთ ტელეფონით შემოხვიდეთ რაც შეიძლება ხშირად. რატომ მოგიწოდებთ იცით? ეხლა მე კი უნდა ყველანაირად მივეხმარო ადამიანებს, არა, შეომსუბუქო მათ, ასე ვთქვათ, პრობლემები, ექიმი ვარ და ეს ჩემი მოვალეობა. კლინიკაშიც და სხვათა შორის იგივეს ვაკეთებ ახაც რადიო სტუდიაში. მაგრამ თქვენ ხომ უნდა მომეხმაროთ მე, არა? და თქვენი მოხმარება ის იქნება, რომ რაღაცნაირად შემივსებთ იმ სევდას, რაც მაგ დაუფლებული დაფნას დროებითი არ ყოფნით ამ სტუდიაში და შესაბამისად აი თქვენი აქტიური ჩართვით, თქვენი ტელეფონების ზარებით პირველ რიგში მომეხმარებით იმაში, რომ ჩვენი გადაცემა უფრო გავაკეთოთ ცოცხალი და უფრო შინაარსიანი და საინტერესო რადიომსმენელებისათვის. ასე რომ ველოდები თქვენ არა მარტო SMS-ებს, არამედ ველოდები ზარებსაც და იმედი მაქვს, რომ ეს ზარი იქნება უფრო ხშირი, ვიდრე ჩვეულებრივ. დღეს ეს ძალიან მჭირდება მე, ძვირფასო რადიომსმენელებო, და თქო გაითვალისწინოთ ჩემი თხოვნა. რაც შეეხება ჩვენი კომუნიკაციის ძირითად საშუალებას, რა თქმა უნდა, ეს არის SMS-ი. იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენი ქვეყანა საქართველოა, ხო? არ უნდა ადამიანს დაუშვათ რაღაცის, თუნდაც მისი ხმარო იცნონ, არა, ტელეფონით, ხო? თუმცა რა არის ახლა ეს ამაში სამაცხვი, რომ მე ვერ გავიგე, თუ ადამიანს აინტერესებს რაღაცა სქესობრივი ცხოვრების გარშემო, სექსოლოგიაზე, რატომ უნდა შეცხვესოს თავის ინტერესი, გაიგოს ვინმე, პირიქით მგონია მე, მაგრამ ნუ მოდი ამაზე არ ვიდავებთ. და შესაბამისად SMS-ი, რომელიც არის აბსოლუტურად ანონიმური, არა, ტელეფონის არის ანონიმურია, ჩვენ არ ვითხოვთ და ასახელოს თავი და ესე იგი პირადი ნომერი და ეს რა ქვია, სახელი და გვარი და საცხოვრობს. არ გვიდა ბატონო. მაგრამ SMS-ი რა თქმა უნდა არის უფრო ოპერატიული, უფრო მისაღები. ბევრისთვის SMS-ები ბევრი მოგდის, ყოფილა გადაცემები 100-ის ყოფილა. ძალიან ძნელი იყო, მაგრამ გაგვირთმევია თავი, იმედია დღესაც გავართმევთ ყველაფერს ამას თავს. ამიტომაც SMS-ითაც შეგიძლია დაგვიკავშირდეთ. მე ახლა შეგატყობინებთ ტელეფონის ნომერს და SMS-ის ნომრებსაც. ჩვენი ტელეფონის ნომერია 2-92-11-98 და მეორე ტელეფონი 2-92-11-99. ადვილი დასამახსოვრებელია, მაგრამ მე მაინც გავიმეორებ კიდევ ერთხელ, ძვირფასო რადიომსმენელებო. ტელეფონის ნომერი ჩვენი სტუდიისა 2-92-11-98 და მეორე ტელეფონის ნომერი 2-92-11-99. შემოდით, შემოსვლისთანავე ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ პირდაპირ შემოხვიდეთ ეთერში და დასვათ კითხვა. კითხვის დასმასთან ერთად ტელეფონით თქვენ შეგიძლიათ მოკლე კომენტარის გაკეთებას, მაგრამ ნუ გაგვიბრაზდებით ძალიან ხო რა, მოკლე კომენტარი რა. თუ აქ მაგალითად რაღაც დაუშვათ სტატიის დეკლამაცია დაიწყეთ, არა? უბრალოდ გადაცემის ფორმატი ამას არ ეყოფა. მაგრამ ისე თქვენი აზრი თუ გინდათ რაღაცაზე გამოთქვათ, ძალიან მოკლედ კი ბატონო გამოთქვით, აუცილებლად ეთერი თქვენ განკარგულებაში იქნება დღევანდელი ეთერი რადიო იმედისა გადაცემისა აკრძალული ხილი. რაც შეეხება SMS, SMS-ის ნომერი არის 9-1-7-7-8. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. SMS-ის ნომერი ჩვენი არის 9-1-7-7-8. თვითონ SMS შეტყობინების საფასური ზუსტად იგივეა, რასაც თქვენ უშვებთ სხვაგან. ესე იგი არაფერი არ დაგიჟდებათ, რაღაცა კაპიკები იქნება. ნუ მოერიდებით, გამოაგზავნეთ მზადავად უპასუხოთ ნებისმიერ SMS-ს. რაც არ უნდა დაუშვათ ინტიმურ საკითხზე იყოს ეს ყველაფერი, აუცილებლად ჩვენ გიპასუხებთ, მე გიპასუხებთ პირადად და შევეცდები მაქსიმალურად დეტალურად გავშალო ყველა ის საკითხი, რაც თქვენ გაინტერესებთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ SMS-ის ნომერს 9-1-7-7-8. 9-1-7-7-8. აბსოლუტური ანონიმურობა,
არის გარანტირებული და გარანტორი ამ ანონიმურობისა არის რადიო იმედის ხელმძღვანელობა და რედაქცია. მე მგონი საკმაოდ სოლიდური გარანტორია იმისათვის, რომ თქვენ არ მოგერიდოთ და ყოველგვარი მორიდებისა და სიცხვილის გარეშე დაგვიკავშირდეთ, ეს ყველაფერი დარჩება ჩვენ შორის. ანუ არ იქნება გასაჯაროვებული არანაირ არ არავითარ შემთხვევაში. მაშასადამე გავაგრძელოთ ახლა ჩვენი დღევანდელი გადაცემა, რომელიც დაფნას უყვარს ხოლმე ამის თქმა და მეც ძალიან მომწონს, არის სექსზე და არა მხოლოდ. ამიტომ ახლა სექსზე სანამ გადავალ და დავაანონსებ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემას, მე მინდა არა მხოლოდზეც ვილაპარაკო და არა მხოლოდ საკმარისზე მეტია დღევანდელ საქართველოში და ჩვენ ქალაქში თბილისში. ერთი გადაირია ამინდი, ესეთი ამინდი მე არ მახსოვს საერთოდ რა. იმიტომ კი არა, რომ სიგრილი არ მიყვარს, ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი ჩრდილოეთ ევროპაში გავატარე, ბალტიის ქვეყნებში. უკაცრავად მე მგონი შემოვიდა ეთერში ზარი და აი ახლა უპასუხებთ. მადლობელი ვარ ესეთი ოპერატიული გამოხმაურებისთვის. ბატონო, ჩემო საღამოშვიდობისა. უკაცრავად ერთი მაგბადა რა თხოვნა შენიშნა, ალბათ არის თუ თქვენი ძეს მისაღებია. აი მანდამე ქართულში არ არსებობს რამე შესაბამისი სიტყვა, აი სექსის მაგივრად. ხო შეიძლება, შეიძლება თუ არა ვიხმაროთ ცოლის და ქმრის ურთიერთობა, რადგან ეს ჩვენთან მიღებულია და მანდამე სხვა ურთიერთობებზე არა ლაპარაკი. ერთ-ერთი თხოვნა იქნება, მანდამე სექსი ცოტა სხვანაირად ჟღერს. ხო ეს ცოლი და ქმრის ურთიერთობა ჩვენივებ ღვთისაგან არის შექმნილი და არ არის ეს სექსი სპორტი. ხო, მე მგონი აი ეს ადამიანურად ხო ჩვენ ერთი თაობის ადამიანები ვართ. ეხლა მეორე შეკითხვა მაქვს. შეკითხვა მაქვს უბრალოდ პირველივე. აი რის გამოხდება სრაფი ერექცია და ამავე დროს ეს გვიანი ერექცია ხდება და უშუალოდ ალკოჰოლიკად მიღებული. ვის შეიძლება მიმართო ეს უროლოგს თუ უშუალოდ სექსოლოგს და სად და ვისთან? მადლობა. კი ბატონო, დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა, არ შეიძლება კიდევ ერთხელ არ გამოვხატო ჩემი პატივისცემა რადიოსმენელის მიმართ, რომელიც ხშირად შემოდის ხოლმე, ნაცნობი ხმა იყო და მიხარია ხმის გაგონება ხოლმე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო ჩემო და პირველი არის თქვენი წინადადება და მეორე იყო კითხვა. ორივე მისასალმებელია, იმიტომ რომ მე დღეს და ყოველთვის ვიმეორებდით ჩვენ ამას მეც და დაფნაც, რომ ჩვენ მივესალმებით არა მარტო კითხვებს, არამედ წინადადებებსაც და კომენტარებსაც. და იყო ესეთი კომენტარი, რომ ესე იგი ტერმინი სექსი ნაკლებად ან არ გამოვიყენოთ სულ და ვიხმაროთ რაღაცა სხვა ტერმინი, ცოლის და ქმარის ურთიერთობა და ასე შემდეგ. Ну, მოგეხსენებათ ბატონო ჩემო, რომ ყველა ტერმინს აქვს თავისი წარმომავლობა. და ეს წარმომავლობა გამომდინარეობს მისი არსიდანაც უპირველეს ყოვლისა, მნიშვნელობიდან. რა არის ტერმინი სექსი? სექსი ტერმინი ეს არის ლათინური სიტყვა და ნიშნავს სქეს. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ არა დაუშვათ სექსზე, არამედ ვილაპარაკოთ სქესზე, მაგალითად, არა? არა სექსუალურ ურთიერთობებზე, არამედ ვილაპარაკოთ სქესობრივ ურთიერთობებზე. არა სექსუალურ განათლებაზე, არამედ სქესობრივ განათლებაზე, მაგრამ ეს ერთი და იგივეა, იცით? ერთი და იგივეა. აი მაგალითს გეტყვით, აი ძალიან მარტივ მაგალითს ასეცაც, აი ტერმინი რო არის ესეთი სასქესო სისტემა, ხო? რომლითაც აღიწერება ხოლმე სასქესო ორგანოები და ყველაფერი მასთან დაკავშირებული ადამიანის ორგანიზმში, ხო? ესე იგი, ლათინურად ეს არის აპარატუს, აპარატი, ну, სისტემა, ხო? აპარატუს სექსუალის. ესე იგი, ეს ტერმინი სექსი და სექსუალური არის ლათინური ენიდან, ბატონო ჩემო, და ლათინური ენა ეს არის მედიცინის ენა, ეს არის ექიმების ენა. და ლათინურ ენას მოდი ნუ აკრძალავთ რა. და თუ მაგალითად ვინმესთვის ასოცირდება აი ეს ლათინური ტერმინი როგორც უხამსობა, ეს არის დიდი შეცდომა.
სიტყვა სექსუალური, სექსი, სექსუალური ურთიერთობები, სექსუალური განათლება სრულიადაც არ არის უხამსი. და კი ბატონო, შეგვიძლია ჩვენ ვიხმაროთ სქესობრივი, მაგრამ ლათინურ სიტყვას მედიცინაში და ლათინურ ტერმინოლოგიას აქვს არსებობის უფლება კი არა, აუცილებლობა. ამიტომ ჩვენ დარგსაც, რა დარგსაც მე ვემსახურები, მედიცინის უმნიშვნელოვანეს სფეროს, ინტერდისციპლინარულ სფეროს, რასაც ეწოდება სექსოლოგია, ახლა რა დავარქვათ ახლა სექსოლოგიას? სქესოლოგია? დავარქვათ, ესე იგი, მეცნიერება ცოლისა და ქმრის ურთიერთობის შესახებ? Ну, что-то аргамодис, ра. Медицина, медицина, а да модит медицинის სპეციფიკას პატივი ვცეთ და ანგარიში გავუწიოთ. Рад შეეხება კითხვას. Радиосмелმა იხმარა ტერმინი ნაადრევი ერექცია, მაგრამ ну ეს ნაადრევი ერექცია არა, მხედველობაში ქონდა, მე ხვდები ხოლმე ხანდახან. როდესაც არასწორ ტერმინს ამბობენ, ხვდები რომ ესე იგი ეს სხვა რამეს ეხება. ეს არის ნაადრევი ეაკულაცია, ანუ სპერმის დანთხევა ნაადრევი. სხვათა შორის, აი სპერმის დანთხევის პროცესის, აი ანატომიურ თავისებურებებთან დღეს ჩვენ გვექნება საუბარი, როცა თემას დავაანონსებ, მაგრამ საინტერესო თემა იქნება, მე მგონი თქვენთვისაც, თვითფასო რადიოსმენელო, ვინც ეს კითხვა დაგვისვით. ნაადრევი ეაკულაცია რითია გამოწვეული? ეს არის რთული მდგომარეობა, რომლის, ასე ვთქვათ, პათოგენეზია, ну, მისი განვითარების, ასე ვთქვათ, კანონზომიერება თავიდან ბოლომდე. ესეც სამედიცინო ტერმინია და უნდა გამოვიყენოთ ეს სამედიცინო ტერმინები და ვიცოდეთ. აი, მის პათოგენეზში წამყვანი როლი უჭირავს ნივთიერების, ქიმიურად და ნეიროფიზიოლოგიურად ძალიან აქტიური ნივთიერების, სეროტონინის წარმოშობას. ერთზოთ მოკლედ რო თქვა, ძალიან მარტივად რა, სეროტონინის გამომუშავების ნაკლებობას, ანუ დეფიციტს. რაც შეეხება ესე იგი ნაადრევი ეაკულაციის თუ არ ვწდები ესე იგი მკურნალობაზეც იყო კითხვა დასმული. შესაძლებელია მისი მკურნალობა, მაგრამ რეალურად რა, ნაადრევი ეაკულაცია კლასიკური გაგებით ეს არ არის, აი როგორც ესეთი დაავადება რა, ეს არის მამაკაცის კონსტიტუციონალური მდგომარეობა, აი მისი თავისებურება. აი სეროტონინის გამომუშავება ასევე არის სხვადასხვა მამაკაცისთვის სხვადასხვა ტიპის. და როდესაც აი მის დეფიციტთან გვაქვს საქმე რა, აი მაშინ ვითარდება ნაადრევი ეაკულაცია. და მისი მკურნალობა მედიკამენტოზურია დღეს და დაკავშირებული არის ნივთიერებებთან, რომელსაც ეწოდება სეროტონინის უკუმიტაციების ინჰიბიტორებს უწოდებენ მათ. ეს ნივთიერებები უნებელია ადამიანის ორგანიზმისთვის და შეიძლება ხანგრძლივი დროის განმავლობაში ციყნეს გამოყენებული მამაკაცის მიერ. აი ეს არის მოკლედ კითხვა, რაც ნაადრევი ეაკულაციის გარშემო, უბრალოდ პასუხი კითხვაზე, რაც მივიღე ნაადრევი ეაკულაციაზე. ხოლო თემა დღეს არის ძალიან საინტერესო, მე თუ მკითხავ, ყველა ასაკის მამაკაცისთვის. მე დღეს მამაკაცი ვარ, მარტო ვარ სტუდიაში და ამიტომ ჩემთან უფლება მივეცი მამაკაცის პრობლემაზე გამეკეთებინა დღევანდელი გადაცემა. ეს არის წინამდებარე ჯირკვალი, ანუ პროსტატა. პროსტატა და ერექციული ფუნქცია, ანუ ერექციის დარღვევა. ესე იგი, რა კავშირია პროსტატა და სასა და ერექციულ დისფუნქციას შორის? არის თუ არა ეს მითი კავშირი ერექციულ დისფუნქციასა და პროსტატას შორის, თუ ეს არის რეალობა? მაგრამ ამაზე რაც დავანონსე, პასუხს მე გავცემ აუცილებლად სარეკლამო ჭრის შემდეგ. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიოს მენელებო,
მოკლე ტაიმაუტი დასრულდა, სარეკლამო ჭრა ძალიან მოკლე დასრულდა. ისევ ბრუნდები ეთერში და უკვე ვიწყებ თემის გაშლას. მე დავაანონსეს დღევანდელი თემა. ეს არის წინამდებარე ჯირკვალი, ანუ პროსტატა და ერექციული დისფუნქცია. აი ეს აქცენტირებულად თუ არ ვწდები ჩვენ ცალკე გადაცემა ამაზე ჯერ არ ქონია, თუმცა ლაპარაკი ამ თემაზე იყო ხოლმე, კითხვებიც ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი სვამს კითხვას, განსაკუთრებით აქტუალურია ეს კითხვა ახალგაზრდა მამაკაცებში, ახალგაზრდა ყმაწვილებში. აბა, აი პროსტატა მაქვს მე და რამე შველება, აი ერექცია დარღვეულია, იმიტომ რომ პროსტატა მაქვს. იცით რა, ამაზე პასუხი ძალიან მოკლედ შეიძლება გაიცეს რა. პროსტატა რო აქვს ძალიან კარგია. მამაკაცა აქვს პროსტატა, ყველა მამაკაცა აქვს პროსტატა და უნდა ქონდეს პროსტატა. პროსტატა არ ექნება ერთ შემთხვევაში, თუ მის ამოყვეთავენ, ასე ვთქვათ, პროსტატის დაავადების გამო, მაგრამ მოდი ამაზე ცოტა უფრო მოგვიანებით ვილაპარაკოთ და ჯერ მოკლედ მაინც გავარჩიოთ. ძალიან ბევრმა ადამიანმა, ძალიან ბევრმა მამაკაცმა, ახლა ქალზე რო ალაფრი ვილაპარაკოთ რა, საერთოდ არ იცის, რას წარმოადგენს ეს წინამდებარე ჯირკვალი, პროსტატა და წინამდებარე ჯირკვალი. და ეს სხვათა შორის, აი ეს პროსტატა ლათინური სახელია და წინამდებარე ჯირკვალი ქართული. და აი ჩვენმა რადიოსმენელმა რომ შემოიტანა წინამდებარე, მოდი ლათინური ენა საერთოდ აგძალოთ რა. ვერ აგძალოთ ბატონო ჩემო, ვერა. იმიტომ რომ ეს თანამედროვე მედიცინა, ევროპული მედიცინა ლათინური, ლათინურ ენაზე არის დამყონობილი, რო ითქვიან რა, და ამიტომაც ლათინურ ენას ჩვენ ექიმები ნამდვილად ვერ შეველევით. ამიტომაც არის ეს ტერმინი პროსტატა და დარჩება ყოველთვის. რა წარმოადგენს იგი? პროსტატა არის ჯირკვლოვან კუნთოვანი კენტი ორგანო, ერთია ეს მხოლოდ. და საინტერესოა იმით, რომ ის საკმაოდ პატარა არის და ესე იგი ფორმით წააგავს წაბლს. მისი ფუძე არის ზევით მოქცეული და ემიჯნება შარდის ბუშტს, სათესლე ბუშტიკს და თესლის ბუშტუკებსა და თესლის გამოტან მილაკებს. და მწვერვალი ქვემოთ არის, ესე იგი მიმართული, არ ჩვენ პროსტატის წინა და უკანა ზედაპირს. ზომები დაახლოებით, ესე იგი არის 3.4 სანტიმეტრი და მასა, ანუ წონა 20 გრამია რა. როგორც ხედავ, ძალიან პატარა ორგანოა. შესაბამისად ესე იგი პატარა არის, მაგრამ მიუხედავად თავისი სიპატარავისა, წინამდებარე ჯირკვალი მდიდარია სიძარღვებით, სხვათა შორის რა, ლიმფური სადინარებით და ნერვული წნულებითა და ნერვებით. რაც ძალიან სხვათა შორის საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ ამაზე ცოტა მოგვიანებით გვექნება ლაპარაკი, მისი პათოლოგიის შემთხვევაში ამან შეიძლება იმუშაოს, ესე იგი შეასრულოს მნიშვნელოვანი ფუნქცია. პროსტატა გამოიმუშავებს სეკრეტს, პროსტატის, ანუ წინამდებარე ჯირკვლის წვენს. მის შემადგენლობაში არის სხვადასხვა ნივთიერებები, ფერმენტები, ჰორმონიც კი არის, რომელსაც სპერმინი ეწოდება. და ერთ-ერთი ფერმენტი არის სახელწოდებით ჰიალურონიდაზა, რომელიც მონაწილეობს სპერმის გათხიერებაში. და ყველაფერი მთლიანობაში არა, ის ნივთიერებები, რომელსაც გამოიმუშავებს პროსტატა, ფუნქციას ძირითად სასრულებს იმ თვალსაზრისით, რომ ის ერევა სათესლე ჯირკვლიდან გამოდენილ სპერმას, მოცულობაში ზდის მას, ათხიერებს და ამით ხელს უწყობს ეაკულაციას. აი როგორც ხედავთ არა, ძალიან მოკლედ შევეცადე მე ანატომია და ფსიქოლოგია, ფიზიოლოგია ჩამომეყალიბებინა წინამდებარე ჯირკვლის, პროსტატის, და როგორც ხედავთ, მას უშუალო შეხება აქ ეაკულაციის ფუნქციასთან. ერექციასთან არ აქვს შეხება, ბატონო ჩემო რა. ამიტომაც ლაპარაკი იმაზე, რომ წინამდებარე ჯირკვალი, ანუ პროსტატა, უშუალოდ დაკავშირებული არის ერექციულ ფუნქციასთან, ეს არის შეცდომა. ეაკულაციასთან კი ბატონო, ანუ სპერმის გამოყოფასთან. რა შემთხვევაში არის აქტუალური კავშირი
ერექციის დარღვევას, ერექციულ დისფუნქციასა და პროსტატას წინამდებარე ჯირკვალს შორის. უფრო სწორედ იქნებოდა, რომ გვეთქვა, რა ასაკში არის ეს უფრო მოსალოდნელი. ჩვენ ვთქვით, რომ უშუალო კავშირი ერექციის დარღვევასა და წინამდებარე ჯირკვის ფუნქციას შორის არ არის, ჩემო ძვირფასო რადიომსმენელებო. შესაბამისად, პროსტატის დაავადებები, აი მაგალითად ყველაზე ხშირი, რომელსაც ძალიან ხშირად პოულობენ უროლოგები, ხო? და სხვათა შორის აი მე გამახსენდა ახლა კითხვა, რომელსაც მისვამდა რადიომსმენელი, რომელმაც კითხვა დამისვა, რომ აი ეკულაციის, ნაადრევი ეკულაციის დროს უროლოგს უნდა მიმართო თუ სექსოლოგს უნდა მიმართო? ნაადრევი ეკულაცია არის სექსუალური დისფუნქცია. შემოძვირფასო რადიომსმენელებო. და თუ არის სექსუალური დისფუნქცია, სახელწოდებინადაც არ ჩანს ვის უნდა მიმართოთ. თუ არის სექსუალური დისფუნქცია, ექიმ სექსოლოგს უნდა მიმართოთ, სანამ არსებობს ეს სპეციალობა ჩვენ ქვეყანაში. და საერთოდ ეფექტურობაც მკურნალობისა სექსუალური დისფუნქციისა, როცა მკურნალობს სექსოლოგი და მკურნალობს თუნდაც უროლოგი და სხვა, ცოტა განსხვავდება, მაგრამ ეს იცის მხოლოდ იმ ადამიანებმა, რომელსაც ეს გამოუვლიათ. ეხლა მე დაუბრუნდები ჩვენი გადაცემის თემა. წინამდებარე ჯირკვალი, ანუ პროსტატა და ერექციის დარღვევა. ფუნქცია ვნახეთ, ფიზიოლოგია ვნახეთ, ანატომია ვნახეთ ჩვენ პროსტატისა. რეალურად შეხება მას ერექციასთან არა აქვს ესეთი უშუალო შეხება. ეკულაციასთან აქვს, მაგრამ ჩვენ აქ ერექციის დარღვევასთან აქვს საქმე. ამიტომ, როდესაც ერექციის დარღვევებს ვიხილავთ, არა, და მის ძირითად მიზეზებს ვამბობთ, არა, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის მითები, რომლითაც არის დახუნძლული სექსოლოგია, კლინიკური სექსოლოგია. და ერთ-ერთი ესეთი მითი, პოროტი მითი არის, რომ ვითომ ერექციის დარღვევის ყველაზე ხშირი მიზეზი არის ქრონიკული პროსტატიტი ახალგაზრდა მამაკაცებში. აი, მე მინდა სრული პასუხისგებლობით განვაცხადო, რომ ეს არის ძალიან ბოროტი მითი. ჯერ ერთი ეს არის აბსოლუტური, ასე ვთქვათ, სიცრუე. არანაირი, აი სიცრუეს, იგი სიმართლის მარცვალიც არ არის აი ამ განცხადებაში, რომ ქრონიკული პროსტატიტი არის ძირითადი მიზეზი და უშუალოდ დაკავშირებული არის ერექციის დარღვევასთან. ქრონიკული პროსტატიტი, კი ბატონო, ნუ არის კიდე სხვა და პროსტატიტის ბევრი ნაირსახეობაა, მაგრამ ну, ძირითადად ახალგაზრდებზეა ლაპარაკი. ახალგაზრდა მამაკაცებში, ანუ პროსტატის ანთება, ანუ ქრონიკული პროსტატიტი, არა? კი ბატონო, შეიძლება გახდეს გარკვეული, ასე ვთქვათ, დისკომფორტის მიზეზი. მაგრამ ძირითადი დისკომფორტი, არა? ძირითადი კლინიკური გამოვლინება პროსტატიტისა, სრულიადაც არ არის ერექციის დარღვევა. სხვადასხვაშორის არც ეიაკულაციური დარღვევები, არა? გამოვლინებები უფრო სხვა არის. ყველაზე ხშირი გამოვლინება არის ტკივილი მცირე მენჯის მიდამოში. მცირე მენჯის ქრონიკულ ტკივილს უძახიან მას კიდევ. შარდვის დაღროვები. იმიტომ რომ ჩვენ ხო ხედავთ, რომ შარდის ბურს ემიჯნება პროსტატა. და მისი ანთებითი ცვლილებები, არა, უფრო ხშირად შარდვის პროცესებს არღვევს და შარდვის გამოყოფის პროცესებს არღვევს. მას ირიტაციას უძახიან კიდე, ირიტაციური აშლილობები. რა შუაშია აქ ერექცია? ერექცია კარაფეშუაში არ არის. შესაბამისად, როცა ვლაპარაკობთ, რომ ან ვინმე რო ლაპარაკობს, რომ ან არწმუნებს ახალგაზრდას, რომ აი შენი მიზეზი, შენი ერექციის დარღვევისა, მას ერექციის დარღვევა აქვს ამ ახალგაზრდას. ის მიმართავს რომელიმე ვიღაცა ექიმს, არა, რომ მოუაროს, მიხედოს თავის პრობლემას, ხო, ერექციის დარღვევას, რომელსაც ის ასე განიცდის. და ზოგიერთი ექიმი მას არწმუნებს, რომ ეს პროსტატის ანთებიდან არის გამომდინარე. ძალიან დიდი შეცდომაა ესა და ძალიან დიდი სიცრუე. აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის პროსტატიტი ამ შემთხვევაში. ერექციის დარღვევა თითქმის 100%-ში, ну 99%-ში, სულ სხვა მიზეზებით არის განპირობებული, მათ შორის ახალგაზრდა მამაკაცებში. შესაბამისად, ის შიში, მისტიკური შიში, წინამდებარე ჯირკვლის პათოლოგიისა, რომელიც აქვს ახალგაზრდა მამაკაცებს, არის სრულიად უსაფუძვლო. აბსოლუტურად უსაფუძვლო.
თვითონ ქრონიკული პროსტატიტის რა თქმა უნდა პრობლემაა. ტკივილი, მცირე მენჯის ქრონიკული ტკივილის სინდრომი, ეს სერიოზული პათოლოგიაა რა თქმა უნდა, რომელიც დისკომფორტს უქმნის ადამიანს, ხო? მაგრამ სიცოცხლისთვის საშიში ეს არ არის. გარდა მაგისა, ის აბსოლუტურად არ იწვევს ერექციის დარღვევას. და მასაც ადამი ამ ორი პრობლემის ერთმანეთთან დაკავშირება არ არის სწორი. გაუმართლებელი, ამიტომ მე მინდა დავამშვიდო ეს ახალგაზრდები, რომლებიც ნერვიულობენ თავის წინამდებარე ჯირკვალზე და ადანაშაულებენ მას ყველა უბედურებაში, რაც მათ სქესობრივ ცხოვრებაში გადაუტანიათ. არაფერ შუაში არ არის ეს საცოდავი პროსტატა, დაანებეთ თავი. და ნუგეშინიათ ამ პროსტატის, ასე ვთქვათ, პრობლემების ახალგაზრდა ასაკში. ნიშნავს კი, რომ პროსტატის პრობლემა ასეთივე უწყინარია, როგორც ეხლა მე ვთქვი, არ არის ესე ძვირფასურადი მსმენელები. და პროსტატის პათოლოგიის ნამდვილად უნდა ჩვენ გვეშინოდეს, ნამდვილად უნდა ანგარიშს უწევდეთ, მაგრამ მე მინდა დავამშვიდო ახალგაზრდები, ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი საყვარელი ახალგაზრდობა, ნუ ეშინიათ ამ პრობლემის ახალგაზრდა ასაკში. აი ისევ ეთერში შემოვიდა ჩვენი რადიო მსმენელი, სიამოვნებით უთმობ მას ეთერს. ეთერში ხართ, ბატონო ჩემო, ბძანეთ. დიდი პატივის ჩემით გამარჯობათ. გამარჯობა, გამარჯობა. ერექცია აღმოჩნდა თუ შეიძლება სხვა სიტყვებით, ერექცია სიტყვა და ეს შეკითხვა კიდევ ერექციის ბაზრდის სხვადასხვა საშუალებები მავნებელია თუ შეიძლება დასაშვებია თუ რომაში ბაზრდის და რამე უკითხვენება თუ აქვს მაგას არის რეკლამები სხვადასხვა ტიტანი გელი და ასე შემდეგ მადლობა მადლობთ თქვენი კითხვისათვის. Ну, ერექცია განმარტოთ ახლა 3 წილი გადის ჩვენი გადაცემა რადიო ეთერში და ძალიან ბევრჯერ განმარტეთ ჩვენ რა არის ერექცია რა. ერექცია ეს არის ასოს ზომაში მომატება, გამაგრება ასოსი, რომელიც წინ უსწრებს სქესობრივი აქტის დაწყებისას მამაკაცის ასოს პენისის შეყვანას ქალის საშოში, რა ეგ არის რა. მე მგონი ახლა დღეს ბავშვებმაც იციან ერექცია რა არის რა და ისე ესე იგი კარგი იქნება თუ ეს ტერმინი უფრო პოპულარული იქნება, პოპულარული რა თვალსაზრისით. ჩვენ კი ვცდილობთ რომ ეს იყოს გასაგები, მაგრამ აი ხშირად მაინც ვერ იგებს ადამიანი და იგებს უფრო აი ბანალურ ტერმინს, რომელიც უხამსობაში გადადის ხოლმე რა. ასოს გამაგრებას კიდე სხვანაირად უწოდებენ ხოლმე ქართულად. არ არის ქართულად მაგისი ასე ვთქვათ გახმოვანება ეთიკური. ეთიკური არის ლათინური ტერმინი ერექცია. ქართული ახლა ხო იცით არა ყველამ რაც არის ქართული. ეს არის თვლება ასე ვთქვათ უხამსობათი თვლება რა. ამიტომ ვიხმაროთ ყოველთვის ტერმინი ერექცია. რაც შეეხება პენისის გაზრდას. აი ეს მავნებლური კომპანია ამ პენისის გამზრდელი საშუალებების, სხვადასხვა აპარატებისა, რომელიც ვარჯიშის გზით აგრძელებს თურმე პენისს და რომელიც შეიძლება სხვათაშორის პენისის მოტეხილობაც, ასოს მოტეხილობაც გამოიწვიოს. მე მყოლია ესეთი პაციენტი, რომელიც აი ამ აპარატით, რომელიც რაღაცნაირად ჭიმავს ამ ასოს პენისს, მე არ ვიცი ეს ვინ მოიგონა ეს აპარატი, ვინც მოიგონა, მავნებელი უნდა იყოს ჩემი აზრით რა. დაჟჯადი უნდა იყოს ესეთი აპარატების მოგონება და გავცელება. მე მყავდა პაციენტი, რომელსაც ასოს მოტეხილობა განუვითარდა ამის შედეგად. რაც შეეხება სხვადასხვა გელებს. Ну, არ ვიცი ახლა, სქესობრივი განათლება რო ჩვენთან ჯეროვან სიმაღლეზე არ არის და ეს თავისთავად ძალიან ბევრი სექსუალური დისფუნქცია, სექსუალური დარღვევის მიზეზია. მე მგონი ეს სადავო არავის არ არის რა, ყველა ხვდება მაგას. ან იცის ძალიან კარგად. მაგრამ რაც არ უნდა დაბალი დონე კონდეს კაც სქესობრივი განათლებისა, ხო? აი როგორ შეიძლება გონიერმა ადამიანმა დაიჯეროს, რომ გელი, ანუ მალამო დააგრძელებს სიგრძეში პენისს? აი რანაირად რა. ეს ხო შარლატანობაა წმინდა წყლის.
არადა მართლა ასე ვთქვათ, აი სარეკლამო ბუმია რა. და ეს ბუმი გათვლილი არის მხოლოდ ნუ ძალიან რბილად ვიტყვი, ძალიან დიპლომატიურად. არა საკმარისად გონიერ ადამიანებზე, მამაკაცებზე. და ეს თავისთავად კიდევ რა არის, იცით, სხვა პრობლემასთანაც არის დაკავშირებული რა. აი მე ხშირად მირეკავენ მამაკაცები, ბატონო ზურაბ 17 სანტიმეტრი მაქვს პენისი, ან 16. როგორ დავიგძელო? გამოგებინე რა უნდა, რომ ესე იგი იყოს 37 სანტიმეტრი? და საერთოდ რისთვის უნდა მაგას ეს? სქესობრივი ცხოვრებისთვის უნდა? 16-17 სანტიმეტრის პენისი სხვათა შორის ერთად პრობლემატიურია ქალისთვის რა. ტკივილებს იწვევს, დიდია. დიდია. სექსის დროს პრობლემა არის დიდი პენისი რა. და არა პატარა. ამიტომაც ძალიან ხშირად ეს დაგძელება და დაგძელებისა ესეთი ასე თქვა დაუოკებელი სტრაფვა ამ პენისის დაგძელებისკენ გარკვეულწილად ფსიქიკური აშლილობის მაჩვენებელია. ამ ფსიქიკურ აშლილობას დისმორფობია ეწოდება. დისმორფობია. ქალებში ეს უფრო ხშირად ანორექსიის სახეს ატარებს. ანუ დაუკმაყოფილებლობა თავისი ანატომიური, ასე ვთქვათ, აგებულებით. ქალი ამ შემთხვევაში აი მე რატო ვარ მსუქანი. და შიმშილობს და შეიძლება სიცოცხლეც დაკარგოს მაგის გამო. შიმშილის გამო ანორექსიის დროს. მამაკაცის დროს აი ეს დისმორფობია ყველაზე ხშირი გამოხატულება არის პენისის ზომით დაუკმაყოფილებლობა. უნდა ვებრძოლოთ ჩვენ ფსიქიკურ პრობლემებს, ხო? Ну, ამისათვის უნდა დავიხმაროთ, რა თქმა უნდა, ექიმი ფსიქიატრი. აი ეს არის, რითაც მინდოდა მე პასუხი გამეცა ჩვენი რადიოს მენელისთვის. ახლა თემას დაუბრუნდეთ. და ყველაზე დამაინტრიგებელ ნაწილზე მივედი მე. და ეს ნაწილი რა იყო? მე მოუწოდი ახალგაზრდებს, რომ არ წვიმს, უფრო სწორედ არ წვიმს ისე როგორც ქუხს რა. დღესაც ქუხდა, მაგრამაც წვიმდა თბილისში, მაგრამ მაინც უფრო მეტად ქუხდა ვიდრე ძალიან წვიმდა რა. და ხანდახან ქუხს და წვიმას საერთოდ არ მოდის. უდაბნოში მაგალითად ქუხს, მაგრამ წვიმა არ მოდის. დაახლოებით ეს არის პროსტატა ახალგაზრდა ასაკში. ნუ გეშინია, თავი პრობლემა არ არის ხშირ შემთხვევაში ეგა. და კავშირი ერექციის დარღვევასა და პროსტატას შორის ახალგაზრდა ასაკში, ეს არის აბსურდი. არ არის ეს კავშირი. მაგრამ მდგომარეობა იცვლება მის შემდეგ, როდესაც მამაკაცი შედის ასაკში. აი, ვის უნდა ეშინოდეს პროსტატის? ხანდაზმულ მამაკაცებს. ანუ მამაკაცებს, რომელთა ასაკი 45-50 წელს უკვე გადაცილებულია, 60-70 თავისთავად. რაც მეტი ასაკი, მით უფრო მატულობს. ხანშესულ ასაკში ისეთი მძიმე დაავადებების რისკი პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა ვთქვა, პროსტატის კიბო პროსტატის. აი, როდესაც სიტყვაზე აი პროსტატა მაქვს მე და არა მაქვს მე. პროსტატა არ აქვს მამაკაც, რომელსაც გაკეთებული აქვს რადიკალური პროსტატექტომია. ანუ ამოკვეთა, მთლიანად ამოკვეთა პროსტატისა ავთვისებიანი სიმსონოს კიბოს გამო. ეს ძალიან ხშირია ხნოვან მამაკაცებში. საერთოდ უნდა ითქვას, რომ როგორც ქალებში არის ყველაზე ხშირი, ну, თითქმის ყველაზე ხშირი ავთვისებიანი სიმსივნე, სარძევე ჯირკვლის კიბო, მამაკაცებში იგივე შეიძლება ითქვას პროსტატის კიბოს. ჩვენ ვთქვით, რომ პროსტატა ჰორმონსაც გამოიმუშავებს. პროსტატა ჰორმონალურად აქტიური ჯირკვალია, ანატომიური წარმონაქმნია. აი მოხუცებულ ასაკში, ხანშესულ ასაკში ის ჰორმონალური ცვლილებები, რომელიც ვითარდება ორგანიზმში, ძალიან სახიფათოს ხდის წინამდებარე ჯირკვალს. აი სწორედ ამ ავთვისებიანი გადაგვარების თვალსაზრისით. ამიტომაც აუცილებელი არის, რომ ყველა ხნოვანმა მამაკაცმა წელიწადში ერთხელ მაინც ჩაატაროს ტესტი, სკრინინგ ტესტი. არის სკრინინგ პროგრამა, რომელსაც საქართველოს მთავრობა აფინანსებს უკვე თითქმის 2000 წელია. უფასოა ეს გამოკვლევა. ამას ეწოდება გამოკვლევა, სისხლის გამოკვლევა. ვენიდან იღებენ პროსტატის სპეციფიკურ ანტიგენზე, ანუ PSA-ს უძახიან კიდე მას. ეს ძალიან კარგი ტესტია, ყველაზე უფრო ასე ვთქვათ სანდო ტესტია დღეს პროსტატის კიბოს ადრეული დიაგნოსტიკისთვის.
და ამიტომ აი ეს ტესტირება აუცილებლად უნდა ჩაიტაროს ყველა მამაკაცმა 50-ს გადაცილებულმა. შეიძლება მანამდეც, მაგრამ სახელმწიფო ჩვენი აფინანსებს 50 წლიდან და ზევიდან, უკვე ამას 50-დან 70 წლამდე აფინანსებს ძირფასო რადიომსმენელებო. აი არის თუ არა კავშირი ხნოვან ასაკში, ხანშესულ ასაკში ერექციის დარღვევასა და პროსტატას შორის. არის ძვირფასო რადიომსმენელებო. არის როგორც პროსტატის კიბოს დროს, ასევე პროსტატის კეთილთვისებიანი ჰიპერპლაზიის დროს. ამას ადენომას უძახოდნენ და ძალიან ბევრ მამაკაცსა ხშირად იგი ხდება, ასე ვთქვათ, ოპერაციის მიზეზით, ტრანსურეთრალური ერექციის. აი ამ ორი პათოლოგიის დროს ერექცია ირღვევა. მაგრამ ეთერშია ხო რადიომსმენელი? ეთერში ბრძანდებით, ბრძანეთ. ალო. ისმენთ. მოგესალმებით, გენოცონ. მე ვარ 78 წლის, 1 წლის უკან გავიკეთე პროსტატა. ამის ოპერაცია. ალე. თავს მაგალითად ჯერჯერობით არ ვზნობ სუდად. აი თქვა რომ ლაპარაკობთ, ისეთი მქონდა ნიშნები, მაგრამ რო დათესენ ყველაფერი არ გამოვიდა. ისინი ისე საჯირკლე და ის სათესლეს ამომაცარეს. მადლობ, კითხვა რა გაქვთ ბატონო ჩემი? რა კითხვა გაქვთ? კითხვა. ო, კითხვა მაქვს რა, იცი, პროსტატის შემდეგ ბოდიში და დაპატარავდა. კი ბატონო, რატო დაპატარავდა, ხო? ესე იგი, რა არის იცით ახლა ეს ძალიან კარგი იყო, რომ შემოვიდა რადიოსმენელი. არ დადასტურდაოს, ესე იგი, კიბო არ დადასტურდა, ესე იგი ქონდა კეთილთვისებიანი ჰიპერპლაზია, მაგრამ საქმე რაშია, იცით? აი თვითონ აი ეს ცვლილებები, რასაც იძახის ჩვენი ძვირფასი რადიოსმენელი, ხო? ეს დაკავშირებული არის იმასთან, რომ ჰორმონების ცვლა ამ დროს, ანუ ტესტოსტერონის პროდუცირება, არა, ტესტოსტერონი მამაკაცის ასკესო ჰორმონია, კლებულობს და აი ეს არის ძირითადად მიზეზი მანდ ყველა სქესობრივი დარღვევებისა, მათ შორის იმისა, რასაც უჩივის ჩვენი რადიომსმენელი, რა და რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებული არის პროსტატის კეთილთვისებიან ჰიპერპლაზიასთანაც, რომელიც დაავადდა პაციენტი. მაგრამ ძალიან კარგად გზნობ თავსო და 78 წლის არ ვარო და ძალიან კარგია, მივესალმებია მამას. სამწუხაროდ ესე იგი ყველაფერი ჩვენ ვერ მოვასწარით, მაგრამ მოვასწარით ერთი რაღაცა. დასკვნა გავაკეთეთ, რომ პროსტატის გვეშინოდეს ხანშიშესულ ასაკში და ახალგაზრდა ასაკში მაინდამაინც ნუგეშინია. და პირდაპირი კავშირი ახალგაზრდა ასაკში პროსტატასა და ერექციის დარღვევას შორის არ არსებობს. ახლა ჩვენ დიდ შესვენებაზე გავდივართ და შესვენების მერე უკვე მზად ვიქნები უპასუხო თქვენ შეკითხვებს, თქვენს SMS-ებს, ძვირფასო რადიომსმენელებო, გთხოვთ იაქტიურეთ, ნუ დამწყვიტავთ მე გულს და ნუ დაწყვიტავთ გულს დაფნას, რომელიც ახლა სხვათაშორის უსმენს ჩვენ გადაცემას. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, იწყება ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკი, ყველაზე უფრო საინტერესო, როდესაც ჩვენ ველოდებით უკვე თქვენ SMS-ებს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, სარგებლობ მომენტით, რომ შეგახსენოთ ჩვენი SMS-ის ნომერი, დაგარწმუნოთ, რომ SMS შეტყობინება არ დაგიჯდებათ, ძვირი რამდენიმე თეთრი დაგიჯდებათ და ასევე მინდა მოგიწოდოთ, იყოთ აქტიურები, მოგწეროთ რაც შეიძლება ბევრი. ჩვენ არ გვეშინია რაოდენობის, ძალიან ბევრი რაოდენობა მიგვიღია ხოლმე. ასე რომ მოგწერეთ და გარწმუნებთ, რომ ყველა კითხვაზე პასუხი გაცემული იქნება. არავითარ შემთხვევაში უპასუხოთ არ დაგტოვეთ. მithumetes მე მინდა სიხარულით აღვნიშნო, რომ ჩვენი გადაცემის პირველი ნახევარი აღინიშნა გარკვეულწილად უპრეცედენტო აქტიურობით ჩვენი რადიომსმენელებისა. ტელეფონის ზარი, რა ვიცი, გონი 4 ჯერ იყო ტელეფონის ზარი,
ასე ხშირად არეკავენ ხოლმე, სასიხარულოა. ამიტომაც ახლა კვლავ შეგახსენებთ ჩვენი SMS-ის ნომერს, ეს არის 9-1-7-7-8. 9-1-7-7-8. მე მინდა დაგარწმუნოთ იმაში, რომ არ ჩამოგეჭრებათ არანაირი თანხა, ჩვეულებრივი რასაც SMS აგზავნით, აი ის საფასური იქნება იქა. აი ახლა სიხარულით მინდა აღნიშნო, რომ ეთერში შემოვიდა კიდე ერთი ჩვენი რადიოსმენელი ტელეფონით. ტელეფონი უფრო ისე ძალიან აქტიურია დღეს, რა საინტერესოა. ბძანეთ ბატონო, თემო ეთერში ხართ. ასაღი მშვიდობისა ბატონო ზურაბ. აღარ მშვიდობისა. ერთი ორი შეკითხვა მექნება. კი ბატონო, ბძანეთ. ისტონ პირდაპირ კავშირი არ არის? არა, უშავს ჩვენ გადაცემა, ჩვენი გადაცემა ხო იცით, არ ამხოლოდ. შეკითხვის საკითხი. ისე იგი, პირველი შეკითხვა პირდაპირ გისურვებთ. თქვენ ათეისტი ბძანდებით თუ მორწმუნე ადამიანი, რომელსაც სამს ღმერთი? ეს პირველი შეკითხვა. და მეორე შეკითხვა, ჩემო ბატონო, რა წარმოადგენს თქვენთვის ბიბლია, ანუ ღმერთის სიტყვას თუ ლეგენდების კრებულს, აი როგორც საბჭოთა კავშირის დროს იყო ეს მითების და ლეგენდების ისე წარმოუდგენიათ იმ ათეისტებს. აი თქვენთვის რა არის? ჭეშმარიტება ეს ბიბლია, რომელიც უნდა იხემძღვანელოს ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ცხოვრობს ისეთ ქვეყანაში, როგორც არის საქართველო, რომელიც მრავალ საუკუნიანი ქრისტიანობა არის, და მაგისთვის უნდა იყოს გადამწყვეტი ეს ბიბლია და უნდა ისარგებლოს ბევრ საკითხში, სექსოლოგიაში ვთქვათ, ისეთ და ისეთი სექსოლოგიის ისეთი ნაწილები, როგორც ორალური, ანალური და მასტურბაცია, არის ჩადენილი, ღმერთი გვაფრთხილებს, რომ ეს იწვევს ფსიქიურ დაავადებებს და შემდგომში სიკვდილს, სულიერ სიკვდილს შემდგომში, მე ეჯა ფიზიკურ სიკვდილს და მე შემდგომში. აი ეს ამის თემა მინდოდა, აი გამეცით პასუხი ბატონო ზურაბ ამ ორ შეკითხვაზე, თუ შეძლებ. კარგად ბრძანდებით. იცით რა, ეს კითხვას კი არა, დაკითხვას უფრო გავს სხვათა შორის. და ამ დაკითხვების მიმართ საერთოდ მე ესეთი ალერგია მაქვს, დაუკითხი ვარ მე სხვათა შორის საბჭოთა პერიოდშიც და სააკაშვილის პერიოდშიც სპეცსამსახურებს. და მაშინ არ შემშინებია და არანაირი დაკითხვის არ შემეშინდება. თვითონ ესე იგი კითხვაში არაფერი ცუდი არ არის, მე გიპასუხებ სიამუნებით, მაგრამ ტონალობა რა კითხვითაც არის ეს ჩამოყალიბებული, ცოტა დაკითხვას და გამომძიებლის ასე ვთქვათ ტონალობას წააგავს და ეს ჩემთვის მიუღებელია, პირდაპირ მოგახსენებთ ძვირფასო რადიომსმენელო. თქვენ ხშირად შემოდიხართ ეთერში, მივესალმები თქვენ შემოსვლას, თქვენი აზრები და იდეები ძალიან საინტერესოა. სრულიადაც არ არის ჩემთვის მიუღებელი სხვათა შორის, მე ძალიან ტოლერანტული ადამიანი ვარ სხვათა შორის. და შესაბამისად, ესე იგი თქვენი კითხვა იმის თაობაზე, რომ ესე იგი ვინ რითი უნდა ხელმძღვანელოს და ვინ როგორი ცხოვრებით უნდა იცხოვროს, ეს ძალიან საინტერესოა და ძალიან კარგია. თქვენ შემეკითხეთ, ვარ თუ არა ათეისტი? ათეისტი არა ვარ. მე ათეისტი არა ვარ. სამწუხაროდ, ესე იგი ეკლესიურათაც ვერ ცხოვრობ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩემი დიდი სურვილი არის უფრო ახლოს ვიყო ეკლესიურ ცხოვრებასთან, ვიდრე ვარ, მაგრამ ვერა ვარ, იმიტომ რომ არ მაძლევს საშუალებას ჩემი სამსახური და ძალიან დაკავებული ვარ ჩემი ძირითადი პროფესიით. და ჩემი პროფესია ექიმია, იცით. ჩემი საქმე არის ადამიანის დახმარება. და შესაბამისად პრიორიტეტიც ეს არის. ჩემო ძვირფასო და საყვარელო ადამიანო. და საერთოდ ესე იგი მე თქვენს პირადად და ყველას მოუწოდებ უფრო მეტი ტოლერანტულობისაკენ რა. მოდით ერთმანეთს ნუ მოვახვევთ შეხედულებებს რა ერთმანეთისა. ნუ დავკითხავთ ერთმანეთს ისე როგორც გამომძიებელი რაღაც დაკავებულს რა, წინასწარი დაკავების საკანში თუ რაღაც საპატიმრო დაწესებულებაში. არ გვინდა რა. ჩვენი ქვეყანა თავისუფალი ქვეყანაა და სწორედ საქართველო ქვია მას და ამიტომაც მეამაყება ჩემი ქვეყანა, რომ ჩემი ქვეყანა არის თავისუფალი და დემოკრატიული ქვეყანა. და არა ქვეყანა, სადაც ადამიანი იდევნება თავისი შეხედულების გამო. და არა ქვეყანა, სადაც ყველა ერთნაირად აზროვნებს.
არა ქვეყანა სადაც ქვევრივით, რასაც ჩაძახებენ, იმას ამოძახებენ. აი ეს არის საქართველოს, ეს არის ჩემი სამშობლო. მე მგონი ამომწორავად გიპასუხეთ. ეხლა უკვე SMS-ების დროც მოვიდა. აი პირველი კითხვა მოვიდა SMS-იდან. ესეთი კითხვა არის, შეიძლება თუ არა მოხდეს, ესე იგი, ორგაზმამდე სპერმის დანთხევა. არა. ორგაზმი აუცილებლად უნდა იყოს, რომ მოხდეს სპერმის დანთხევა. ოღონდ, ესე იგი, თვითონ გამოყოფა სპერმის არა, მაგრამ პროსტატის წვენისა, სადაც სპერმატოზოიდების საკმაოდ რაოდენობა არის, ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია ორგაზმამდეც რა. ამიტომაც ესე იგი ორგაზმის გარეშე, როდესაც არის სქესობრივი კავშირი და ორგაზმამდე არ მივიდა, ხანდახან ახალგაზრდებს აქვთ ესეთი ილუზია, რახან არ მოხდა დანთხევა, ესე იგი არ მოხდა ორგაზმი, არ მოხდება ორსულობა. სამწუხაროდ ესე არ არის. ორსულობა მაინც ხდება, იმიტომ რომ პროსტატის წვენი, რომელიც ამ დროს გამოიყოფა საკმაოდ დიდი რაოდენობით, ესე იგი შეიძლება გახდეს ორსულობის მიზეზი. ესე იგი ესეთი კითხვა: რა დაავადებაა ქრონიკული პროსტატიტი და რითი არის საშიში? ესე იგი ქრონიკული პროსტატიტი, უბრალოდ მაპატიეთ, ქრონიკული ურეთრიტი, რა დაავადებებია ქრონიკული ურეთრიტი, ქრონიკული პროსტატიტი და რითი არის საშიში, ქრონიკული პროსტატიტი და ქრონიკული ურეთრიტი. ესე იგი, როგორც სახელწოდებიდან ჩანს, ჯერ ურეთრიტი დავიწყოთ რა. ქრონიკული ურეთრიტი, ეს არის შარცადენის, ანუ ურეთრის, ესე იგი, ანთება, რომელიც გამოწვეული არის ამა თუ იმ ინფექციური აგენტით. ანუ ეს შეიძლება იყოს მიკრობი, ანუ ბაქტერია, შეიძლება იყოს ვირუსი, შეიძლება იყოს კიდე სოკოვანი ინფექცია, შეიძლება იყოს ტრიქომონიული ინფექცია და ასე შემდეგ, გარდნერელოზი და ასე შემდეგ. და ეს აზიანებს შარცადენს. შესაბამისად ამას აქვს სხვადასხვა კლინიკური გამოვლინებები. ეს გამოვლინებები ძირითადად დაკავშირებული არის შარდვასთან. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ დაკავშირებული არის აი ამ შარცადენიდან, ანუ ურეთრიდან, გამონადენის არსებობასთან. ნუ ახლა ეს შარდვა, რა თქმა უნდა, უფრო დისკომფორტს უქმნის ადამიანს, საკმაოდ დისკომფორტს უქმნის ადამიანს. ეს არის ხშირი შარდვა, ეს არის წვა შარდვის დროს და რაც შეეხება გამონადენს, გამონადენიც გარკვეულ, ესე იგი, დისკომფორტს ქმნის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ის არის სუნიანი. Ну, это дамахасиатებელია საერთოდ ურეთრიტისთვის. რაც შეეხება ქრონიკულ პროსტატიტს, ну, ეს იცით, ესე იგი, როგორც ჩვენ ანატომიურად დღეს შევეხეთ ძალიან ისე ზედაპირულად, კერძოდ ზევით არის უფრო, იცით, შარცასქესო ორგანოებში ჯერ ურეთრა არის და მერე იმის ზევით არის უფრო პროსტატა. და სხვათა შორის აი გენიტალური ინფექციისთვის, ანუ ეს გენიტალური ინფექცია, ეს არის სასქესო გზების, შარდსასქესო გზების ინფექცია, ხო? სასქესო ორგანოების ინფექცია. აი გენიტალური ინფექციისთვის დამახასიათებელია ხანდახან, ყოველთვის არა, მაგრამ ხანდახან აღმავალი გავრცელება და აი მიდის პროცესი ზევი და აღწევს პროსტატას და მერე ვითარდება ეს ქრონიკული პროსტატიტი. ეხლა კლინიკურად ქრონიკული პროსტატიტი საკმაოდ, ასე ვთქვათ, ტიპიურად მიმდინარეობს ხოლმე. მაგრამ ეხლა რა არის, იცით, რითია საშიში? საშიში, ეხლა ყველაფერია საშიში, რომელსაც ყურადღება არ მიექცევა. თავის დროზე ყურადღების მიქცევა არის საჭირო და არაფერი პრობლემები ამ დროს არის. არ ითვლება ახლა მძიმე დაავადებით არც ერთი და არც მეორე. არც ქრონიკული ურეთრიტი და არც ქრონიკული პროსტატიტი, მაგრამ თუ მიუშვებთ თავის ნებაზე, რა თქმა უნდა, არის რისკი გართულებებისა, მაგრამ აი რო ვთქვა, რომ ახლა საშიში და რაღაც არაფერს საშიში არ არის, თუ ყურადღებას მიაქცევს ადამიანი მას. აი კიდევ ერთი
კითხვა, SMS-ით არის მოსული კიდევ ერთი კითხვა, ესე ძალიან დრამატიულია რაღაცნაირად რა. მიშველეთ 26 წლის მამაკაცი ვარ და სურვილი გამიქრა. Ну, სურვილი გამიქრა, მე მგონი გასაგებია ეს კითხვა სრულად. გასაგებია. სურვილი ეს ნიშნავს სქესობრივი ლტოლვა, კი არ გაოქრა დაქვეით და ეხლა. სურვილი გაქრობა სქესობრივი ლტოლვისა პრაქტიკულად შეუძლებელია. შეუძლებელია გაქრობა. უბრალოდ მისი ნიშნულოვნად დაქვეითება შესაძლებელია. რაც გამოწვეული არის სხვადასხვა მიზეზით შესაძლებელია ახალგაზრდა ასაკშიც განვითარდეს, თუმცა სქესობრივი ლტოლვის დაქვეითება უფრო დამახასიათებელი. ესე იგი, საქმე იმაშია, რომ სქესობრივი ლტოლვის დაქვეითება, სქესობრივი ლტოლვის დაქვეითება უფრო ტიპიურია და უფრო ხშირი არის ხანში შესულ ასაკში, რაც დაკავშირებული არის ასაკობრივ ანდროგენო დეფიციტთან, კერძოდ ტესტოსტერონის პროდუქციის შემცირებასთან. და ახალგაზრდა ასაკშიც ეს შესაძლებელია, მათ შორის ტესტოსტერონის პროდუქციის შემცირებაც, თუმცა უფრო ხშირად დაქვეითება ლტოლვისა დამახასიათებელი შეიძლება გამოწვეული იყოს ფსიქოგენური მიზეზებითაც. ესე იგი, ამითაც არის და იმითაც არის გამოწვეული. ეხლა საშველი მიშველეთ და ეხლა არაფერი მან დრამატიული არ არის, იმიტომ რომ რა არის ამ დროს საჭირო? ამ დროს საჭირო არის გამოკვლევა. გამოკვლევა არის საჭირო და ეს გამოკვლევა გულისხმობს რამოდენიმე მომენტს. და ეს მომენტი არის უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სისხლის გამოკვლევა. სისხლის გამოკვლევა ჰორმონებზე. რომელ ჰორმონებზეა ლაპარაკი? იმ ჰორმონებზე, რომლებსაც უშუალოდ აქვს შეხება აი სქესობრივ ლტოლვასთან. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მამაკაცის შემთხვევაში ეს არის ტესტოსტერონი. გარდა ამისა, კიდევ არის მეორე ჰორმონი, პროლაქტინი, რომლის მომატებამ ასევე იცის ლტოლვის დაქვეითება. აი ხლა ისევ სარეკლამო ჭრის დრო მოვიდა, ცოტათი დაგტოვებ ცოტა ხნით და მერე გადავალთ ბოლო ნაწილზე ჩვენი გადაცემისა, დამაგვირგვინებელ ნაწილზე და გავაგრძელოთ ერთ სიტყვით ჩვენი ურთიერთობა და ჩვენი კომუნიკაცია. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. გესალმები ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილზე მივედით. ჩვენ უკვე უპასუხეთ SMS-ებს. Ну, მოდის კიდე SMS-ები, დაველოდებით, რა თქმა უნდა, მას. შესაძლებელია კიდევ ტელეფონის დარეკვაც, კი ბატონო. მე მინდა შეგახსენოთ თქვენ ჩვენი SMS-ის ნომერი. თუ ვიღაცამ არ გაიგო, ან აი ვიღაც ახლა შემოვიდა ეთერში, რომელიღაც რადიო მსმენელი ან პირველად უსმენს, რა ვიცი, ან დაავიწყდა ჩვენი SMS-ის ნომერი, არის 9 1 7 7 8. 9 1 7 7 8. უკაცრავად ეხლა დროებით, ესე იგი, რადიო მსმენელია ისევ ეთერში და გისმენთ, ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ. გამარჯობა. მე ესეთი კითხვა მაქვს. შეიძლება თუ არა ერექციის დარღვის მკურნალობა ქირურგიული მეთოდით? მადლობთ, ბატონო ჩემო. ქირურგიული ოპერაცია და უფროსო. კი ბატონო. მადლობთ თქვენი კითხვისათვის, დიდი მადლობა. Ну, эрекциис дарღვევა, ახლა ბევრმა ვერ გაიგო эрекциис дарღვევა რა არის. ეს არის ძალიან ყველაზე ხშირი სექსუალური დისფუნქცია მამაკაცისა, რაც არაძლევს მას საშუალებას, ვერ მაგრდება პენისი და არაძლევს საშუალებას სქესობრივი აქტის ჩატარებისა.
შეიძლება თუ არა მკურნალობა ქირურგიული მეთოდებით, ანუ ოპერაციით, ქირურგიული ოპერაციით ერექციის დარღვევისა. საერთოდ ერექციული დისფუნქციის, ერექციის დარღვევის მკურნალობა პირობითად გაყოფილი არის სამი ხაზის თერაპიად. პირველი ხაზის თერაპია, რითაც უნდა დაიწყოს მკურნალობა, ეს არის მედიკამენტოზური მკურნალობა. ეს არის ტაბლეტები და ასე სხვა საშუალებები. მეორე ხაზის თერაპია, ეს როდესაც პირველი ხაზის თერაპია, ანუ პირველი, ასე ვთქვათ, მეთოდი მკურნალობისა, პირველი ხაზის თერაპიის მეთოდები არაეფექტურია. მაშინ ექიმები მიმართავენ ასოსში ინექციების მეთოდით მკურნალობას, რითაც ასევე მიიღწევა კარგი შედეგი. პირველი ხაზის თერაპიაც ხშირად არის შედეგიანი, მეორე ხაზის თერაპიაც ხშირად არის შედეგიანი. მაგრამ იცით რა, მედიცინა ესეთი რაღაცაა, როდესაც ყველაფერი ხდება. და ამის გამო, ხო, პირველი და მეორე ხაზის თერაპიაც შესაძლებელია გამოდგეს არაეფექტური. აი, პირველი და მეორე ხაზის თერაპიის არაეფექტურობის შემთხვევაში მოწოდებული არის მესამე ხაზის თერაპია, რომელიც გულისხმობს ძვირფასო მსმენელო, ეს კითხვა დამისვით თქვენ, სწორედ რომ ქირურგიულ მკურნალობას, ანუ ქირურგიული ოპერაციის ჩატარებას. რა არის ქირურგიული ოპერაცია? ეს ქირურგიული ოპერაცია ეწოდება ფალოენდოპროტეზირება. მოკლედ რომ ვთქვათ, პროტეზი, რომელიც არის საკმაოდ რთული მექანიზმი, ჩაინერგება ასოში და ხელოვნურად შეუძლია ადამიანს, მამაკაცს, თავისი ნებით გამოიწვიოს ერექცია. ეს ძალიან ეფექტური ოპერაციაა, კარგი ოპერაციაა და კარგ შედეგებსაც აღწევს. ესე იგი, მოდით ახლა მე ვისარგებლებ შემთხვევით ძვირფასო რადიო მსმენელებო და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი SMS-ის ნომერს. ჩვენი SMS-ის ნომერია 91778. 91778. ვინც ახლა შემოვიდა ეთერში, ალო, უკაცრავად ეთერში ჩვენი რადიო მსმენელია, გთხოვთ, ბძანეთ. გამარჯობა. პირველ რიგში ძალიან მიყვარს თქვენი შოუ და მადლობა. ძალიან გვენატრება დაფნა. ჩვენც მადლობა. მეც მოუთმენლად ველით დაფნას, ჩამოსვლას. მეც ველი, იმიტომ რომ გვაკლია დღეს ეთერში აშკარად. კითხვა მაქვს, ცოტა შეიძლება სასაცილოსაც მოგეჩვენოთ, მაგრამ ჩემს მეგობარს საინტერესოს, რამდენად შესაძლებელია ქალი, ანუ ჩაისახოს ბავშვი 22 დღეს ციკლის, ანუ კითხვის შინაარსი რამდენად სწორედ გადმოგეცით, თვითონ ერიდება 22 დღეს, აი რატო მაინც 22 დღეს, აი რატო? უბრალოდ რაღაცა ძალიან უნდოდა დაორსულება, ორი წელი არა ექიმებში და უთხრეს რომ ვინაიდან აქვს ესეთი მწოცავი თუ რა, რასე დაგემას არ ვიცი. ციკლი, აი რაღაცა იმედებით არის, ვერ ჯერ ესე იგი ჯერ ძალიან ადრე მაგისტრის რომ დაადგინოს, მაგრამ აი 22 დღეს რამდენად შეიძლება რომ ქალი დარჩეს ხერხი მეთ. კი ბატონო. გავიგე, მადლობ თქვენი კითხვისათვის, ძალიან საინტერესო კითხვა არის და ესე იგი შევეცდები უპასუხო. საქმე რაშია, იცით, აი როგორც წესი ქალს თავისი სიცოცხლის მანძილზე აი სქესობრივი მომწიფების ყვალობაზე არა, უყალიბდება თავისი ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, ციკლი. менструальный цикл, რომელიც, ну, შეიძლება იყოს ერთფაზიანი, შეიძლება იყოს ორფაზიანი, მაგრამ უფრო ხშირად არის ტიპიური რა, ну, 28 დღიანი ციკლი არის და ან რეგულარულია, ან თუ დარღვევა არ რეგულარულია და ასე შემდეგ. და საერთოდ ну, არის ესეთი რაღაცა რწმენა, წარმოდგენა, რომ ხალის დაორსულება ხდება ხოლმე ციკლის პირველ ნახევარში. და ციკლის მეორე ნახევარში დაორსულება არ შეიძლება მოხდესო. აი ესეთი ну, არის თუ არა აქ რაღაც ლოგიკის მარცვალი? რა თქმა უნდა არის. რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილია და ეს ვინც ყოფილა მაგალითად ქალები
რეპროდუქტოლოგებთან, გინეკოლოგ რეპროდუქტოლოგებს ყოველთვის აუხსნიათ და მიუთითებიათ ის დღეები, როცა სასურველია სქესობრივი აქტის ჩატარება, რომ დაფერმძიმება მოხდეს. ეს არის ციკლის პირველი ნახევარი, ესე იგი, ნუ ციკლის პირველი დღე, ეს არის, როდესაც სისხლი მოდის, ხო, პირველი, მეორე, მესამე, ნუ 4-5 დღიანი არის ციკლი ტიპიურად, აი დაწყებული მეექვსედან, ხო? აი მეექვსედან მე-14-მდე. აი ეს არის ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, მაღალი ალბათობის დაორსულების პერიოდი, ციკლის პერიოდი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მერე არ შეიძლება დაფერმძიმდეს, შეიძლება რა. და ხშირად ესეც ხდებოდა. უბრალოდ ალბათობა ციკლის პირველ ნახევარში უფრო მეტია, ვიდრე ციკლის მეორე ნახევარში, ვიდრე 22 დღეს და 22 დღესაც დაფერმძიმდება, ხალი დაფერმძიმდებულა ბევრჯერ და კიდე ბევრჯერ დაფერმძიმდება ბევრი ხალი და ბავშვი ესეთივე კარგი იქნება, როგორც პირველ ნახევარში დაფერმძიმებული დამერწმუნეთ რა. არის ახლა ხანდახან ესეთი მითები, რომ აი ეს ბავშვი ესეთი, ეს ბავშვი, ყველა ბავშვი კარგია და ძვირფასია და გადასარევია რა. ჩვენ სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. უკვე მოვიდა დრო. მე მადლობას ვუხდი აბსოლუტურად ყველას, ვინც აქტიური მონაწილეობა მიიღო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მათ. ძალიან ბევრი იყო ტელეფონის ზარები, რაც საერთო ტიპიური არ არის ჩვენი გადაცემისთვის, მაგრამ რაღაცა სიახლე შემოიტანა ამან. სიახლე შემოიტანა მაგან და ამიტომაც მივესალმები ყველას, მე მინდა გამოხატო დიდი პატივისცემა ყველა ჩვენი რადიოსმენელის მიმართ, მიუხედავად იმისა, ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები მას, და საერთოდ ყველას მინდა მოუწოდო ჩემს ძვირფას რადიოსმენელებს და საერთოდ ჩემს თანამოქალაქეებს პირველ რიგში, რომ მოდით ერთმანეთი გვიყვარდეს მიუხედავად იმისა, ერთნაირად ვაზროვნებთ თუ არა. არ შეიძლება ესე რა. რახან შენ არ მეთანხმები, ესე იგი მტერი ხარ. მოსულა ჩვენში ეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასე არ უნდა იყოს. უბრალოდ ესე იგი ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო რაღაცნაირად გახსნილები ერთმანეთთან და პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთის აზრებს. იმ შემთხვევაშიც კი, თუ ეს აზრი ჩვენთვის მიუღებელია. ეს არის დემოკრატიის და თავისუფალი საზოგადოების, ასე ვთქვათ, თავი და ბოლო, ალფა და ომეგა. კარგავზანდებოდეთ, ბედნიერ ხვალინდელ დღეს გისურვებთ და ყველაფერს კარგს გისურვებთ ცხოვრებაში, ძვირფასო რადიომსმენელებო. კარგავზანდებოდეთ. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად.